ჩემი დავიღალე რა. გაბო. ხო. რამდენი ხანია დავდივარ და არაფერი არავის არ გამაუვლია. იქ რამეს ხედავ? ავარია მომხდარა, წამო მივიდეთ. ძმა, ვარდისფერი მანქანები რატო არა? არ ვიცი, იქნებ გოგოები შეეჯახნენ. გოგოებმა ტარება ხო არ იციან? გოგოების ბრალო. აა, მართლა. უ, ჩემი ოცნების ნისანი. ლამაზი კია. ჩემი კაი. მე ამას დავითრევ. მე შეამოწმე აბა ღია თუა. ეხლა ღია. კი. ღიაა ბიჭო? კი, მოტორი უჯე. თუ და იქ და თუ და ექოქება აბა. ჩემი ექოქება გასაგებ შინით არის. ქალები სად არიან? არ ვიცი, ალბათ პოლიციაში. ბოლოს როგორ თარდება ხოლმე, რომ მეგობრდებიან და კაფეში შევდნენ ხოლმე. პროსტო არ დადის, ე არ გადადის. უიმე, კაი, ვა, გაიჭედა. ვა. ო, რას გავს დისკები? ვა, ბიჭო, უკანა ბორბალი მოტეხილია და დრიფტავს, ე, რა ვქნა? ვა, მოტეხილი? ხო, მე შეხედე. ჩემი ნელა დადის. კაი, წამომყევი. ბიჭო, რამდენ ცხენზეა ძმა, აინტრევებნი, მაგრამ იქნება. ო, დაგეტაკე. აუ, ვერ გამიშვი წინ. იარე. აუ, რა ნელა დადის. ძმა, ბორბალს შეხედე. ახალი ბიზნეს გეგმაც მაქვს. რამდენი გაქვს? ანგარიშზე? მე 300 დოლარი. შენ რა გენაღლება 150 დოლარი მაქვს. აუ, მე ამ მანქანას გავაკეთებ ჯერ. ბიჭო, ე შეიძლება კაფეში არიან, ფრთხილად გავიდეთ. მე ავტობუსის ბიჭო, პავოროტნიკები ჩართე მაინც. ავარიულები. რა გინდა ძმა, მაგრად ჭიმავს ჩემი. ჩემი არც ისე არა ხოძე. აა. ბიჭო, ჩემი სიყვარული მანქანა ხო არ ავაწყო, ე? ჩემი სიყვარული ფილმში როა. ფორსაჟი? ხო, Fast and Furious. გასწორებდა. თან იმენა ერთი-ერთში. ნახე, ბიჭო, ეს ის მანქანაა. თვალებს რო იმაშვება, ნახე. აბა. ე, დილა მშვიდობისა. <laughs> მოიცადი. კარიო. იაპონური მანქანებია ორივე. ჩინელებმა, იაპონელმა გოგოებმა ხო არ იყიდეს? იაპონელ ხო? კაი, რა მნიშვნელობა აქვს? აქ აუ, აქ არ აუ, ჩვენი ნაცნობი გადავიდა. ერთი ვიცი, ე, მე ვიცი სად გადავიდა, გამომყევი. ვა. აუ, იქ ვიცი მეორე სადაც არის რუსთავში, მაგრამ მეზიზღება იქ. არა. ისტორიიდან, აუ, კაი, ჩემი ძმა ხარ და იქნებ გამიგოს. ოხ, დრიფტობს. ოხ. ბორბალია გატეხილი. აა. ბორბალია გატეხილი? ამან შეხედე. დააკვირდი წინა ბორბალს. აა, ხო. წამო, მე ავარიულები აღარ მაქვს მაინც. მე მაქვს, ახ, ვერ ვაკონტროლებ. ოხ, ყვამლი გაზდის ბიჭო მანქანას მაინც. სადაა? კიდე შორსაა? არა, მივედით აი ეგ შემოვხვი. აუ, იმედია ეხლა არ დაგვცინებს, ე. აუ, ხო. რა ქვია ე? აუ, მგონი ზურა ქვია თუ რაღაცა. აუ, ის შენ რო გამაცანი მაგარი დრიფტერიაო. ხო, ახ. აუ, ბორბალი ნახე, ბორბალი წასდო ე ჩემ მანქანას. გამარჯობა, გაიცი აქედან! ზურა, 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 ძმა. ჩემი ძმა კაცია, ზურ, ცოტნე! აუ. ბიჭო, ე, მოვიყვან და ნორმალურად მოექეცი, ძმა. შენი კლიენტია, ბიჭო. მანქანას ხო არ გამიკეთებთ? კი, გაგიკეთებს. რა არის ეს, რა ბარბები ხართ? ბიჭო, ეხ შენ წამო ბიჭო, აბა გვერდზე გავიდეთ. ცოტა დაგველოდე. კაი, გაანები, გაანები. აი, ბიჭო, ეხლა მანქანას დაგვიმხეცებ თუ არა, ძმა? ეს სხვა არის, ე. ორი საათის შემდეგ. აა, მოვაკითხეთ. მოიცადე, მანქანა სად აყენია? რანაირად დგას ეს რა არის? აი, აქ არის ჩვენ. ისევ ვარდისფერია. არა ბიჭო, შეკეთებაზე ვყავდა. რო შეეკეთებინა. დანტვრეული რო იყო. არა, მაგაზე ვიცნობ ერთს. კი, იცნობ, კაი, წამო, მოიცა გავწევ მანქანას. აუ, რამდენის იყო მომწერა? რამდენია? აა, fuck. რა. 100 დოლარის. ჩაგირიცხე უცბად მე ჯერ ჩემი ფული დავხარჯოთ, აჰა, ჩაგირიცხე. მთლიანი ჩემი ფული შენ ჩაგირიცხე. კაი, 200 დოლარია სულ. შენი მანქანის ასე? კაი, ჩაურიცხავ. ჭვე, მგონი მოტორი ცოტა უფრო მხეცი ჩაურიცხე. არა, ეხლა გაკეთებულია და მაინც ეხლა ჩეპე აღარ ექნება, დიდი პროსტა მაინც რიგთობს. ხო, რავი. აბა ეგ დრაკ, ბიჭო, დრაკს ხო არ მივაწვეთ, ე? რეისებზე გავიდეთ, გასწორებს. ჭარბად იაპონელებს დრიფტი მაგრად ევასება და მაგიტოა დრიფტზე. ბიჭო, მაგას მოგიგვანებს ტუნინგზე. წამომყევი. დრიფტიც არაა ცუდი არსებობს. აუ ძმა, ტელეფონი მიჯდება და დისქორდზე ეხლა გავთიშო. აჰი! პატარა ჩეპე. რანაირად შემოგზავნი. წამო, ე, აქ წამო. აუ, ახლა დაველოდოთ ღამეს მერე. დაურეკავ აბა. ბიჭო, აბა. აი აქ შევა, აქ და ენე. ო, ბიჭო, აქ რაღაც ღილაკი მგონი დრიფტ მოუდზე იყო. ზო გაითიშა. აუ ხო, ე მაგ მანქანას აქვს ისე ეგა. აი თუ მომინდა ვადრიფთ არ თქმა. კაი, გადმო ორ წამ დაურეკავ. ზურა ქვია მგონი. არა, არა. ოუ, ზაზა ერქვა, ზაზა. ზაზა, როგორ ახარ ბიჭო? კარგად შენ? მეც კარგად, ბიჭო, ეხლა რაზე გელაპარაკები? ხო იცი, სადამდეც დავეცით მე და ჩემი ძმა გაბო, რო გაგაცანი მაგარი კაციაო. კი, მსმენია, მსმენია. მერე? ბიჭო, რაღაც ისა მე მედიოდი ტაქსის ველოდებოდი 2 საათი ვიარეთ თბილისიდან რა და რაღაც მანქანები ვიპოვეთ და ეხლა მოგიყვანეთ, ერთმანეთზე იყო შელეწილი 100 დოლარი იქ დავხარჯეთ კიდე 100 ლარი უფრო სწორედ. არა ბიჭო, 200 დოლარი დავხარჯეთ რა, 100 თითო მანქანა 100 იყო. 100 ლარი იყო, ლარი. აა, ხო, ეს გები. ხო და ხო არ დაგვიწუნინგებ ცოტას, ეხლა გეტყვი, შენ გერმანული სპოილერი და რაღაც ამბები გაქვს. აუ ხო, ისა, საიდან არის მანქანები? იაპონია, ჩინეთი, გერმანია, რავი, ბევრია რა. იაპონია, იაპონია. მოკლედ, რამდენი გვაქვს სულ? გაბო, რამდენი გაქვს შენ? 50? სულ ჩაგირიცხე რა, 50 გადამრჩა. კაი, მე 200 მაქვს. 200 დოლარ, 200 ლარში რაც ჩაგვეტევა, ის დაგვიწუნინგე ყველაფერი რა. მოკლედ, იაპონური მანქანა 200 ლარში, სტიკერებს გაგიკეთებ და სპოილერი რა, რა შიტოკები არ მოგივართ რა, ხო. კაი, ჰა, ჯმურში უფასოდ შეგიღებოთ რა. აუ, ჯიგარ. კაი და სპოილერის სტიკერის მაგივრად რომ მე წინა ბამპერი და რაღაცები რო გამიკეთო. ხო, არა, პატარა სპოილერს გაჩუქებ, არა, ეგ 50 დოლარი შიტოკები რო ისა მაქვს სპოილერი და გაჩუქებ რა. მაინც უნდა გადავაგდო. ძველი კავარი, ხო? ო, გადასაყარელია და არ მჭირდება. კაი, მიდი, ჯიგარი ხარ. კაი, მიდი, გელოდები, გელოდები, მიდი ძმა. აგერ დაგიყენებთ და. ო, კაი, ხო აეროპორტთან ხარ? კი, კაცო, იცი ჩემი. კაი, ჩამოვალ ეხლა დუბაიში ვარ. ჩავერტყი გაბო. აი, ნისან უნდა გნახო. ოპა, გაგვირთულდა. შენი 50 ლარით საკვები ვიყიდოთ, რო? წამო, ე მაგარი ის ვიცი, ე შენი ძველი ბიზნესი რო იყო. მაგარი დონატებია კიდე მეთქი. ოფ, კაი რა. ოფისი აქ და აგერ მივიყენოთ. ო, არაა პრობლემა. ესე დავაყენე. დოდით. რავი, კი, ღამეს მოვალ და გაკეთებული დაგვხდება. ხო, აუ მე წავძინებ რა, იქე ჩემ 5 საათის შემდეგ. ნახე! ჩემი სიყვარული. ბიჭო! რას ვეჟი, აუ შენ სტიკერიც გაქვს. ამას უყურე, მაიცა უნდა დაურეკო. ბიჭო, ჩემს ბამპერს უყურე. საღოლ ძმა. აჰ, ბიჭო! ეს რო უქნია წამო. ვა, ბიჭო რა მაგარია. ხმო. სო, მგონი უნდა გავიდეთ რეისებზე. იასნია ძმა. რაღაცებს უნდა დავიჯიბროთ უეჭვ. მოვფრთხილით ხა მანქანებს. ოკეი, так. ბიჭო, აბა დრიფტ მოუდს ჩავრთო როგორია? ნახო? მიდი აბა. აი იცი სად იყო ეგ ღილაკი? აბა უყურე. ვა, ზანოსები აქეთ, ე? ოპა, ღამე დრიფტით მოსულა. მიყურე, ძმა, ეხლა რა ჩავთ? დავაი. ამას უყურე. ნახე! ჩემ წვრილ ბორბლებს შეხედე ბიჭო. ამას უყურე რა ლამაზია. ძმა, რა დისკაზეა ძმა. დისკები ვერ შეგიღება? აუ ძმა რა 5000 დოლარიანი თან. ის დამიყენა წინ და თან ნახე რა ხმა აქვს. ძმა და მეტი რაღა გინდა? რავი, ვფიქრობ ჯობია დავიძინოთ რა მანქანები გვყავს და მანქანაში დავიძინოთ. მთავარია ახლა პოლიცია არ დაგვადგეს ემო პარული მანქანები რო. კაი. ა როგორ მიხვდებიან ძმა? კაი, დავიძინებთ. აი, აგერ მივაპარკინგებ. აგერ მივაპარკინგებ. ტკბილი ძილი. ტკბილი ძილი. გაგითიშავ ახლა. აი, წავედი. მეგობრებო, ჩემი დიდი თხოვნაა გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. ნახვამდის.